რა შვებით, აბა? ხო ხართ მაგრა? კი, როვი, ვარ ჩვენებურად. ხო, ხლა ბიჭო. გულუ გუჯორმოც. ზარმაცა? ბიჭო, უბრალოდ ზარმაცა გიო რო დამიძახოთ არა? რატო ვითომ? რა დროს ეგაა საერთოდ? წამოდი გავისეირნოთ სადმე, წავიდეთ. ჭამოთ შაურმები ან რამე. წამო. ვა, კაი იდეაა, ბი. ზაღო შენ რაღაცა სიზრებიდან რო გამოხვედი, უფრო ტვინი მოგემატა. ადრე რა მოგემატა არ ვიცი, მაგრამ ადრე ვაფშე არ ქონდა. მორჩი რა. კაი ხო. კაი, აბა რა ვქნათ ეხლა? რავი, როგორ რაც თქვი ის გავაკეთებთ, წავიდეთ შაურმებზე. ბიჭო და ფული რო არ გვაქვს? მერე მოვიპაროთ ბიჭო, ცოტა კაცობა ხო უნდა იქონიო. მერე ეგ რა კაცობაა? რა და ფულს რო იპარავ ბიჭო, რო არაფერს არ გეშინია, გაიგე ბიჭო? ოუ, შენ რატო უნდა დაგეთანხმო ერთი? ჩემი აზრი მაქვს. ჩვენ მშობლებთან მივიდეთ და ვთხოვოთ ერთი რამოდენიმე ლარი მოგვცეს. რამოდენიმე, ხო, ერთი ლარს მოგვცემს მერე. მყავდა ერთი წარჩინებული აინშტაინი. ჯერ ერთი აინშტაინი არ სწავლობდა თავიდან კარგად. აჰა, ეხლა მარჩის, იო. ამან თუ დაიწყო აღარ ასრულებს ხოლმე. წამა გავიდეთ კრიპერის მამას შევხედოთ. რო გინდათ ჩემ მამასთან? ხო იცი ტვინი აქვს არეული, ისე ეს დაკარგული იყო და ეხლა გადმოვიდა. კაი ხო, მართლა ზარმაცა, ნუ შევაწუხებთ რა. კაი, კაი. გადამასხეს თავზე რა არის? თქვენ ხო არ ჩააწეთ ბიჭო? რატო ერთი? ხო? რავი ისე. ეგ მის იყო. ჰიპერბოლა იყო. კაი. წამა ბიჭო, აბა ერთი გავიდეთ იქ გვერდზე. იქ ვიღაც ბიჭები ბირჟავიკები არიან და წამოავყაროთ რა. ჩემ სახლთან მოდიან ესევიან ბირჟავიკები, რა გავაკეთოთ? რავი მე? წამო ეხლა წავიდეთ იქ. სად? იქ. სად იქ? აი, რავი მე. წამო, წამო. წამო, წამო გავიდეთ, ხო მართალია. მოდი. ნახოთ მართლა, ცოტა გამოვაფხიზლოთ მამაშენი. ხო, ის ვიღაცა მაინც მოკვდა. ხო, მაგრამ ხო მოვიდა მერე. ბიჭო, იქიდან ხო გამოვაგდეთ და რაღა უნდა ეხლა ჩვენთან გვეძებს თურმე. ვინ გითხრა? რავი, მამაშენმა ვინ? მამაშენი სად შიქრა? აი ეხლა მოდის რა. კუბო! კუბო! ხო. ბიჭო, ბიჭო, რა ვქნათ მართლა ისე? მამაჩვენებს რა ვუყოთ? რავი მე. შეგიძლია შეხვიდე და ჰაკო და გამოხვიდე. რა უნდა დავჰაკო? დავჰაკო ალა ის. წამოდი ეხლა რა. ბიჭო, მამაჩვენების გარეშე რა მაგარია რა. ეს სად წავიდა? აუ, ამან თუ სხვების საქმეში თავი არ ჩაყო არ შეიძლება რა. ბირჟავიკებს შეესია ნახე. ბიჭო, რა გინდა და აქ ზარმაცას სახლია. გადით რა. ოე, მართლა. დავაი ეხა ამორე. კოი ეხა ბიჭო, რა დროს თამაშია? წამოდი. არ ვთამაშობ, რა გინდა შენ, რა გამიჭირე საქმე? რო და გადავარჩიეთ მამაჩვენებით, თორე შეიძლება საერთოდ ე, მამა. ჰა, შვილო. შენ აქ ხარ? არა, გეჩვენება. ო მამა, შენი უჯვად ეხა. დახმარება მინდა. აბა რისი დახმარება გინდა? ისევ ის ვიღაც გაწუხებს? კი, მამა. და უნდა მხოლოდ შენ მოერევი. ხო და მარტო მე ვერ მოერევი, რადგან ისეთი ძალებიც არა მაქვს, როგორც გოდოთ ვექტორია, ამიტომაც გაიცანით, ეს გოდოთ ვექტორია. ხო, ბიჭო, ვისა, ვინა, ე? აქა ვარ, ბიჭო, გამიგე, რა მოქმედებაა, რა ვითარებაა? გამოვალ და გავუხევ თავპირს, ბიჭო. მე გოდოთი არ ვიყო, თქვენ თუ სარზე არ გაცათ, გაიგე? რა დაგიშავერო? არაფერი არ მithქვამს. შენ ვინა ხარ ვაფშე? რა შეგილია? მე სამყაროს მანიპულაცია, ბიჭო. რა შეგილია? სამყაროს მანიპულაცია რა იყო? პრობლემა არა მე? აუ, მოდი რა, ნუ მებლატავები, ერთი ხელის დარტყმა ხარ. ხო და ეგრე მოექეთ შენაირებს, ბიჭო. კუი, გომის დრო არ არის. კაი, დამშვიდით, ჰა. კაი. აბა ის ვიღაცა მოვიყვანოთ და ხო, მოდი. მართლა უკვე დროა. კაი, მოკლედ მე წავალ და მერე გნახავთ. ოღონდ ესე აღარ დამხვდეთ, კარგი? კარგი, პრობლემა არ არის. მე გოდოთ ვექტორი ვარ. გავიგეთ. ბიჭო და რა ვქნათ ეხლა მართლა მამაჩემებს გააცოცხლებ? ვა, ეს ვინ არის? მე გოდოთ ვექტორი ვარ, ბიჭო, თუ ვინმეს რამე პრობლემა აქვს, გამოვიდეს და გაუხევ თავპირს, ბიჭო, გამიგე? ეხლა მე წავედი და თქვენ ეგეთი გაკვირვებულები აღარ დამხვდეთ, თორე ისეთ რამეს გიზამთ, რო ცხოვრებაში არასოდეს მიქნია, გაიგეთ? აუ, ჩემი კაი ამა ტვინი წაიყო რა. შენ რა გჭირს? ჩემი ფეხები. კაი ეხლა. უახ, რას აკეთებ? მე სამყაროს მანიპულაცია შემიძლია. თქო. აუ მე არ მიქნა რა, ბოდიში რაც ცუდი გითხარი. ხო და ეგრე ბიჭო, ე. წამო ბიჭო, ეგ შემხვდითო სადღაცო. კოი წამო. აი აქა, ცოტა დაღრეცილია აქაურობა და აქ შეგხვდება ის ვიღაცა. გადრინიო თუ გადრონიო. კაი. დაველოდოთ. ფო ფო ფო. ფა ფა ფა. ფა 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 ფა. რა ვაკეთო ამდენი ხანი? აუ კრიპერ ეხა ისე ქცევ. ჩვენ ვა ვა. გამარჯობა ბიჭო, ვინმეს თუ რამე? აუ ხა მარჩი ჰა. კრიპერ ამას ხო არ აძაგძაგებს, დაბი. ოშქოროდ. რა თქვი ბიჭო? არა, ამას ხო არ საწმელი ხო არ უნდა თქო. არა, მადლობა. და რა ვქნათ, მამაჩემებს გაგვიცოცხლებ? ნუ თუ მოვერევი. ჯერ მითხარით ეგ ბიჭი ვინ არის? ბიჭო, შეიძლება მოგატყუოს და კუბი ჩემიანიაო მოკალიო და არ დაუჯერო რა. კარგი, მე სამყაროს მანიპულაცია შემილია ბიჭო. აუ, ოღონდ ეგ არ ქნა რა, ოღონდ ეგ არ ქნა. კაი, არ ვიზამ, დამშვიდი. უბრალოდ ეხა მომიწევს კრიპერის ძალების გამოყენება. კრიპერის? ხო, რათა თქვენ დაცვა დაგიყენოთ. თქვენ ჯადოქრები ხო არა ხართ? მე არა, ეს ბიჭია, ეს წითელთმიანი. ხო, კრიპერი? ჰა. კრიპერ, ქუ, მოკლედ სამყაროს დაცვა უნდა დაუყენო შენ, რათა იმ არა ადამიანმა გადმოსვლა ვერ შეძლოს აქ, რადგან უკვე გადმოსულია და თუ ჩვენს ბაზაში შემოიჭრა, შეიძლება აღარც გავიდეს აქედან და სამყარო სულ მოსპოს. გაიგეთ? ამიტომაც დაცვა დაუყენე და გაააქტიურე ჩვენი სამყარო. კარგი. რის შელოცით? მომისმინე. ეს არის ის ადგილი, რომელსაც არასოდეს არ უნდა ემტრო. ეს ადგილი დაწყევლილია, ამიტომაც მხოლოდ ეს ადგილი დაიშვება კრიპერ. და რა გავაკეთოთ ეხლა? ეხლა აქ დამელოდეთ. კრიპერ, გაააქტიურე შენი ძალა და დაიცავი ეს სამყარო, გაიგე? კი, და როგორ გავაკეთო იგა? რო არ ვიცი, შელოცა სახელად ბინკალა სეტკა. ბინკალა სეტკა მოგვცემს იმის უფლებას, რომ სამყაროს დიდი გარსი შემოარტყა და ვეღარავინ შეძლოს აქ შემოსვლა. ვა, ბიჭებო, მე წავედი ერთი მოვწევ და აუ, ამან რა ტვინი წაიღო რა, შენ რას უეწევი? რა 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 რა. აი ჰა. ბიჭო და რა ვქნათ? მე წავედი. აბა თქვენ იცით. მოვერევი ამას. აუ, ანუ დაგვერხა? გამარჯობათ. თქვენ აქ რა გინდათ? მე ხო ყველა იქ ჩავამწყდიე. მოვდივარ შენთან. ვითომ სუპერგმირო და ვითომ ასტრალის ღმერთო. მოვდივარ.. და ასე აღარ დავხდე, ცოტა გაემზადე, გაიგე? კარგი, პრობლემა არ არის. მე ყოველთვის სად ვარ? ხო და მოვდივარ. ვნახოთ. მიდი, გადათ ვექტორ. მიდი, შენ შეგიძლია. ბიჭო, მოუგებს? არა, არ მოუგებს. ვახ, რა ხდება? რა ხდება? დასასრული. არა!